თვითონ მეგობრებო, შეგახსენებთ. ეთერში ვართ, მოგესალმებით ხარისხის არხი. მე და ბატონი დავითი. დღეს მინდა გითხრათ ძალიან საკმაოდ მძიმე თემაზე გვექნება საუბარი. ეს არის საკმაოდ დღეს პრობლემატური თემა, ეს არის მარიხუანის თემა. შეგახსენებთ, ჩვენი სპონსორია საცხობის სათნოება. და მოკლედ სათნოება ყველაზე გემრიელი საცობი. დავით, ჩემ დავით ისაუბრე ამ თემაზე და მერე ჩავერთვები ზარებით შემო. მარიხუანის თემა არის დღეს. მე რატო უნდა ვისაუბრო? შენ დაიწყე ამ თემაზე საუბარი და შენ თვითონ ისაუბრე. არა, დავით ისაუბრე, ახლა შენ უფრო მეტი მასალა გაქვს ამ შემთხვევაში. შენი ხმა უფრო მოუხდება ამ თემას, ჩემო. არა, მოიცა, ჩემი ხმა ეხლა ჩემი ხმა რა შუაშია გაცო, ხმა შენც მშვენიერი გაქვს ეხლა მე. არა, შენ ისეთ ხმაზე ლაპარაკობ, რომ უფრო რაღაცნაირი აი ისეთი ხმა გაქვს, ანუ მოუხდება უფრო შენი ხმა. აი, როგორ ხმას ვლაპარაკობ? აი უფრო რაღაც მორფინისტულ მონარკომანული ხმა. დავით, ერთი წუთი, ხა შენ თუ შევიყვან. მე მარიხუანის მომხმარებელი არ ვარ, შეიძლება როდესმე რაღაც გამისიჭოს, მაგრამ ესე არ არის. მე რას ხმა შეეხება ხა ჩემ ხმას, მე ხმა ჩახლეში ესეთი ხმა როგორც მაქვს ახალგაზრდობაში არ მქონდა. მე თუ გაინტერესებთ ტელემაყურებელს საინტერესებს რა მოხდა, მე მიყვარდა ერთი გოგო, ძალიან ლამაზი გოგო იყო. და ვარდები მივართვი მას. რომ მივართვი, მაგ მითხრა თუ ესე გიყვარვარო, მაშინ ადაქი და ეგ ვარდები შეჭამეო. და რო შევჭამე, აი მეკლება მერე დამიზიანა იოგები და ამის მერე რო ესე ცოტა სხვანაირი ვხარ, თორემ აქ არაფერი კავშირი არის ნარკომანიასთან. დავით მინდა გითხრა და მოკლედ ვისაუბროთ დღეს კანაფზე და მარიხუანაზე. ძალიან სერიოზული გითხრა, მე ვფიქრობ, რომ ეს შემოგდებული თემაა. მერე ვის მიერ არის შემოგდებული ეს თემა? ვის მიერ და ყველა კარგად იცი. რუსთავი ორის მიერ შემოგდებული თემა არის ჩემო კარგო. რუსთავი ორის შემოგდებული. რა თქმა უნდა. ჯერ კიდევ თამარ მეფის დროს. მოიცა დათო ერთი წუთი ეხლა. თამარ მეფის დროს რანაირ რუსთავი თამარ მეფის დროს არ არსებობდა ეხლა. ნუ სადაც რუსთავი ორმა ნაციონალები შემოაგდეს 9 წლის განმავლობაში და ესე აბოგინებდნენ, რატომ გაუჭირდებოდათ ვითომ რომ ხო. ეს გაეკეთებიათ და თამარ მეფის დროს შემოეგდოთ ეგრეთ წოდებული თრიაქის. აა ხო, თრიაქის, დავით ეხლა ხო პირიქით სატანას არ ძინავს. სატანას არ იძინებს ეხლა არც თამარ მეფის დროს და არც პირ არ არის გამორიცხული, იცი? არ არის მე არ გამორიცხული. ჩემო გია, თვითონ სიტყვას დააკვირდი, კანაფი. კანაფი, რამდენი ასოსაგან შედგება კანაფი? კანაფი ერთი წუთი, კანაფი ერთი. ექვსი ასოა. ექვსი ასო. ექვსი ასოა. ციფრი ექვსიანი, ვის ემსახურება? ექვსი ასო, ექვსი. ემსახურება სატანას და ეშმაკს. მოიცა დათო ერთი წუთი, ექვსიანი თუ სატანას ემსახურება, რა თქმა უნდა, მაგრამ ეგრე მარიხუანა ცხრა ასოა. მაშინ მთლად სატანური არ გამოდის დათო. ეს ცხრიანი რო ამოატრიალო, ჩემო საყვარელო ადამიანო, რა გამოდის? აფიზი ცხრიანი ამოატრიალო. ექვსიანი გამოდის. აა, ხედავ, ხედავ. ამაზეა საუბარი და ამაზე მე. აა, ხედავ რამხელა დაგვირება გინდა დათო, შენ მართალი ხარ, ზარი ეთერში გისმენთ. დიახ, გისმენთ. ჩემი სიგარეტი მან ხო არ დამჭა? არა, გერეცული სიგარეტი სხვაგან მოხდა, სიგარეტი აღარ გურამ გათიშო. ინო სად არის ჩემი სიგარეტი? გისმენთ კითხვა რა გაქვთ, გერეცული სიგარეტი აღარ დაგჩენიათ. აა, ჩემი სიგარეტი სად წავიდა? ის რა მაინტერესებს რა? დიახ, გისმენთ. ეხლა როგორც გამოცდილ ბატონო გია, რა თქვენ მინდა რომ შეგეკითხოთ რა. დიახ, გისმენთ. როგორც გამოცდილ მწეველს რა გეკითხებით ამ კითხვას რო ეხლა აი მწეველებმა ხო ვისაც ეს მარიხუანა მოწონს და სიამოვნებს ხო? აი რითი უფრო უმჯობესია რომ მოწიონ? მასტერკით, ბულბულატორი, შმულბულატორი, პარაშუტის, პარკი რო უყენია ბო ხო ეხლა შენ მაგით, ესე ჩიბუხით, ფაიფით, ჯოინტით თუ აი რა გასაგებია, გურამ გათიშე რა, ეხლა ეს პროვოკაციული შეკითხვა გასაგებია. ჩემი სიგარეტი არ დამჭა მან? გურამ გათიშე რა და ეხლა ეს პროვოკაციული შეკითხვა მე გიპასუხებთ მაინც. არა უკვე ჩემო გია შენ. მიუხედავად იმისა რომ პროვოკაციული შეკითხვა მე გიპასუხებ ჩემო კარგო ეხლა თუ მოწევა გინდა მაინც და მაინც შენი თავის საქმე შენც ეხლა. მაგრამ მაინც მე გირჩევთ მასტერკით მოწიოთ, იმიტომ რომ მასტერკაში ეხლა ბევრი ეშმაკი ვერ შეძვრება, მაქსიმუმ ერთი პატარა წრიფა ფრჩხილი ეშმაკი შეძვრეს მასტერკაში და ეხლა ბოთლით და რაღაცა ბულბულატორით რაღაც უბედურებით თუ მოწევთ, ამაში შეიძლება სამი, ოთხი ეშმაკი დაეტიოს მინიმუმ. ეხლა შენ რო ეხლა სამ და ოთხ ეშმაკს რო შეისუთხავ, ჩემო კარგო ეგ უკვე პრიხოდია და პრიხოდი უკვე დიდი ცოდვაა. პრიხოდი უკვე დიდი ცოდვაა, ჩემო კარგო, ეს თვითონ ჩავარდებით. ეხლა ეს პროვოკაციული შეკითხვა იყო. ჩემო კარგო მეთანხმები დავით ალბათ, რომ ეს ხო პროვოკაცია, მეტი არაფერი. ჩემო გია არ გეთანხმები ამაში. მოიცი როგორ არ გეთანხმები დათო ეხლა. კარგი რო რეკავს და ვიდეოებს რო შიათ ეხლა ეს რო პროვოკაცია ამას რა თუნდა ლაპარაკი? არა, ამაში არ გეთანხმები ჩემო საყვარელო გიგი, არ გეთანხმები. და თუ ახლა რა მაშინ რაში მეთანხმები, იმაში მაინც მithხარ. არაფერში არ გეთანხმები მე ბატონო. სასწაული ვეღადევები დათო კაცო ეხლა. აი ამაში გეთანხმები ბატონო გია. აა სასწაული. კაი გავაგზავნოთ მეგობრებო. აა გია ეხლა მე იცი რა მე ერთი რაღაცა თქმა მინდა რომ მე არავის არ გიჩვენ ჩემო კარგო. მე არავის არ გიჩვენ. ეს არის საშინელება ეხლა მე ასე თუ ისე ახალგაზრდობაში გამოცდილი მაგ იყო რომ პერიოდი შპატოკებით დავდიოდი. ეს არის საშინელება. ამის ამოღება ჯერ საშინელი პროცესი ამის რაღაცა მოწყვეტა იქ მერე შეკეთება ეგ რაღაცა ეს მერე სიგელით ეწევ ერთმანეთს გადააწოდებენ ეს აი მე ახველებთ ეხლა მე ხომ მახსოვს ეს საშინელება აი ეს ყველა საშინელი მომენტია დათო გაჩვენებ თუ შეიძლება აი ესე შეისრულთქავ და მერე რა ჩვენი არა არ კოცნი უბრალოდ მე პარაონს გაჩვენებ. პარაონს გაჩვენებ. ეს არის არ არის ჩემო კარგო საჭირო ეს არის საშინელი ეს თუ გადაირიე კაცო. საშინელი აგერ საშინელება. კარგი რო იყოს მარიხუანა ხა დათოს თქვენ დაასწრებდით. დათოს აგერ ჰოლივუდის თაოსნობდა მილიონებს აძლევდა რომ ეთამაშა ნარკო ისა რა ვქვი ბარიგას როლი და უარი თქვა კაცმა. არა მე უარი ამ როლზე არ მithქვავს ბატონო გია, არ მithქვავს. როგორ არ გითხრავს დათო უარი ხლა შენ? არა, უარი არ მithქვავს მე ამ. მოიცა კაცო შენ დათანხმდი იმის როლზე კაცო? კი. ნარკო ბარიგას როლზე დათანხმდი? დავთანხმდი. დიახაც რომ დავთანხმდი. დათო ვისთან დათანხმდი ნუ გადამრიე ახლა. დათო ანჯელინა ჯოლისთან თამაშზე თქვი ორი და ნარკო ბარიგას დათანხმდი ნუ გადამრიე. არ ვიცი რა მეც უღებობაში ჩავარდი. არ ვიცი. მეგობრებო ხო მოკლედ მე მით ერთ რაღაცა გავახსენოთ მეგობრებო. ეს პლანეტა მარიხუანის დეგმეზეთ არ იქნება ჩვენთან. და ცემ თვალებით გივლებთ, ამას ქართელი არ დავუშვებთ. იქ სადაც ღვაზია, სადაც სიყვარულია, სადაც დარიელი თავთათილია, ამას არ დავუშვებთ ქართული ერი. არა შემთხვევაში არ დავუშვებთ. აი საფრთხეებო თვალებით გივლებთ. აი ეს არ იქნება. არ იქნება არასოდეს. არასოდეს. არა არანაირი მარიხუანა, არანაირი სხვა უფესო, არანაირი სატანა და არანაირი მხოლოდ სიყვარული გაიმარჯვებს. აი ესე ჩვენი დამოყენება ჩვენი სიყვარული. არანაირი მარიხუანა ახლავე გავალანგურებ. თუ რა მარიხუანა არა ახლავე აი აი თქვენ წინაშე ავიღებ. ახლავე გავალანგურებ ამ მარიხუანას თქვენ წინაშე. ავიღებ, ავიღეთ აი ეს. დავტეხოთ კი ბატონო. არავის არ უნდა. ავიღეთ, დავყაროთ. წაიღა. არავის არ უნდა გურაბ. გურაბ გეხვეწები წაიღე ეს. წაიღე საშინელება გურაბ, გადი მზეზე დაყარე უკან და გაფირე. წაიღე, წაიღე, დაფირე. გაიტანე, გაიტანე, გაშლის განადგურდეს. შერიოს. თუთუს და დაიწვას განადგურდეს ბოლომდე ეს სატანის ეს საშინელება არ იქნება მეგობრებო ამას ჩვენე თვალებით გივრებით პიტარ ყველას გივრებით. არასოდეს არ იქნება რაღაც აი მე ვიტეხ პირობას. აი მე კაცო პირობას ხო გამაბრაზეს რამეც უკვე რა აღარ ამაღწევრები დათო. კოპ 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 კოპ. კოპი. გაგრძელეთ რა. მე მედია რომ რა უნდა გავაგრძელო ეხა ბატონო გია, რაც თქვენ ისაუბრეთ, ამაზე მე მეტი რაღა უნდა ვთქვა, ზარია ეთერში გისმენთ, მშვიდობა თქვენდა. გისმენთ ზარია ეთერში. ალო. დიახ. გისმენთ ქალბატონო, გისმენთ. ვაიმე, ნუ მისმენთ, შიშველი ვარ. ბატონო ვერ გავიგეთ, ხმამაღლა ისაუბრეთ თუ შეიძლება. ვაიმე, ვერ ვისაუბრებ ხმამაღლა და ნუ მისმენთ, შიშველი ვარ. შიშველი. ქალბატონო ძალიან გთხოვთ. ქალბატონო ძალიან გთხოვთ ეხლა ეხლა პროვოკაციას ახლა ადგილი არ ვიცი რას ახ, მაგრამ მოიფარეთ რაღაცა ისე ისაუბრეთ. შიშველს ვერ მოგისმენთ. არა, ველაპარაკოთ ქალბატონო, რატომ არა, არა, დათო, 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 ერთი წუთი, აუ, აუ, დათო, გეხვეწებ, ცოტა. ველაპარაკოთ. გეხვეწები, დათო, კი ბატონო, ისაუბრეთ. დათო, დათო, ცოტაში ჩავართებით, გეხვეწებ, ქალბატონო, მოიფარეთ რაღაცა ისე გვესაუბრეთ. შიშველს ვერ გასაუბრეთ. გაუთიშე გურაბ რა ეხლა არა, არ გაუთიშოთ, კაცო, არ არის აუ, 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 დათო, გეხვეწები. ამოჭრიან ეხლა ამას. ილაპარაკოთ ქალბატონო. აუ, აუ, დათო, გეხვეწები. დათო, ცოტა ჩავართები, არ გინდა ეხლა. აი ესე გველაპარაკებით, იმიტომ რომ მე უკვე ყველაფერი დავამთავრე, ჩემო დათო. დათო, დათო, დათო. ბოდიში გია, ამერია დათო ყველაფერი. დათო, ბანანა დარეკავ დავახო თავზე ყველაფერს. ხალათიც მოვახურე, სიგარეტს არ ვეწევი, მაგრამ შემეძლო სიგარეტი. გეხვეწები, გეხვეწები. დათო, ცოტა შევართე ოჯახი. დათო, მანანა დარეკავს, ეხლა დაგვამხობს თავზე ყველაფერს, გაჩერდი, არ გინდა რა. და ერთი რაღაცა მინდა ვთქვა ჩემო კარგებო და ჩემო გაგრძელე დათო. ამას წინათ მოვდივარ ქუჩაში და რას ხედავს ჩემი თვალები? ადამიანს უნდა უბრალოდ რომ ეს. პირველჯერი გადაიწროს ეს ხელი, აი ეს ცოტა რაღაც ეს მოფლაყვერებული, აი ეს ცოტა რაღაც ისე აქ და რო უნდა გადაეწერა პირჯვარი რო უნდა გადაეწერა, აი წარმოიდგინეთ, აი ეს ხელი, აი ეს მარჯვენა ხელი გაექცა მარცხნივ და აი ესე აკეთებდა. აი ესე. ანუ რას ნიშნავს, რომ ეშმაკმა ხელი მოსტაცა და თავზე გადაასმევინა აი ესე, აი ეს რაღაცები. გაგზავ დათო. სამწუხაროდ ესეთ რაღაცები ხდება. ამისთან დაკავშირებით მე წამოგიღეთ წიგნი, სადაც ყველაფერი წერია ამასთან დაკავშირებით და მე ეხლა შემიძლია რომ ეს წიგნი თქვენ ეხლა წაგიკითხოთ. პირველივე გვერდზე გადავშლი თუ არა წერია რომ მოყვება კაბელი ერთი ცალი 220 ვოლტიანი, ორი ცალი წვრილად დამჭრელი დანა მოყვება და ასევე მოყვება ორი ცალი ფილტრი. დათო, რას კითხულობ, დათო? ბოდიში, ჩემო მეგობრებო, ჩემო მეუღლემ ხორცის საკეპი მანქანა იყიდა და იმის ინსტრუქციაში ამრევი, ამაშია საქმე, ჩემო მეგობრებო, რომ არ უნდათ ამ ამერიკას და ევროპას, რომ განათლება ქონდეს და სპეციალურად ბეჭდავენ ასეთ სქელკანიან ინსტრუქციებს, რომ ესეთი ასე ვთქვათ, უწიგნური თაობა დაგვეზადოს. ამაშია საქმე. ძათულე მეგობრებო. ჩვენ სატანა ყოველდღე გვებრძვის. ყოველდღე ყველგან არის სატანა, იმიტომ რომ მართლა არ ვიცი ღმერთო, კიდე ეტყობა მართლა, აუ ღმერთი ვწყალობს ჩვენ ქვეყანას, რომ დაცულებიოთ არ ვიცი მართლა ღმერთო შეგვიშველე. რა თუ რაღაც არის გადმოხვიდეთ და მართლა დაგვიცავ უბედურებისგან. ან მართლა შეგვიშველე, ან მართლა როგორც იტყვიან, ან ტაბურეტკა გვესროლეო. ღმერთო, არ ვიცი. რა მოხდა დათო? ალბათ ეხლა ღმერთსაც ამოუვიდა ყელში და გვესროლა ტაბურეტკა. ხო, არ ვიცი თუ. აა. ხო, არ ვიცი, მეგობრებო, მე თუ დაბნევი ვარ ხა ძალიან. რა ვიცი რა რაღაცები ხდება. რა სიგნალიზაცია ჩაერთო ხმაურზე. სად აქვს ეს? ხო, გავთიშე. აა, გაგრძელე დათო, ზარია გისმენთ ეთერში. ალო. მშვიდობა გისმენთ. მშვიდობა თქვენ და ქალბატონო, მოგესალმებით. ბატონ დავითს მომისმინეთ. ბატონ დავითს რატო არ აცლით ლაპარაკს ბატონო გია? წააკითხეთ კაცო, ეს წიგნები იქნება გვაინტერესებს მერე სულ თქვენ რო ლაპარაკობ. აცადეთ ბატონ დავითს ლაპარაკი. ქალბატონო ნუ ნუ რა არის ახლა ხო ნუ ეს აი პროვოკატორი ხარ პირდაპირ გეუბნები. აი პროვოკატორი ხარ პირდაპირ ნუ რო ხალხო ერთი მხრით ძალიან თუთ რა ერთ შეიგნეთ ერთი რაღაც რა. მე და დათო გადავწყვიტეთ ვინ რას ისაუბრებს და ვინ როდის ისაუბრებს. დათოს აქვს თავისი გადაცემა სადაც იქ გააკეთებს თავის კომენტარს და იქ მოусმინეთ. აქ მე ვარ მე გადავწყვიტა ვინ როდის ისაუბრებს ვინ როდის ისაუბრებს. დათოს ექნება თავისი სიტყვა. დათო დამთავრებს მე გავაგრძელებ. შეგნეთ რა. შეგნეთ ხო შეიძლება რა. და ბოლო შეგნეთ დათო არ არის თქვენი. დათო არის ჩემი და შეიგნეთ. ამის საბუთებიც აქვს. საბუთებიც მაქვს რომ დათო არის ჩემი. სადაც დაფიქსირებული რომ ჩემია დათო და არა თქვენი. შეგნეთ ეს ბოლო ხო შეიძლება. რა საბუთები? მაგ ბრაზი მართლა. რა საბუთები გიო ბოდიშს ვიხდი? რა საბუთები? საბუთებში დათო დაფიქსირებული მე რო შენ ჩემი ხარ. მე ეს მიწა რო ვიყიდე თავის დროზე. ამ მიწაზე ხო შენი დექი. იმ მიწაზე შენი დექი და საკადასტრო კოდით იქ შენიანად ვიყიდე. შენ ხო ეხლა ვიყიდე ვერ გავაკეთებ ისე რაც ეწოდი მე არ გიწოდი მაშინ. მე შენს გარეშე შემოვაშენეთ მე ეს ტელევიზია. რო შემოვაშენეთ ეს ტელევიზია მე საბუთებში კომერციულ ფართად გატარებული მყავხარ შენ. მე ეს არ ვიცოდი ბატონო ჩემო, მე ეს საბუთებში წერია. შეგნეთ რა ხო შეიძლება რა. შეგნეთ როგორ შეიძლება. არ ვიცოდი პირველად მესმის თქვენგან. ნუ გაბრაზდი ეხლა მართლა უკვე რა. მართლა გაბრაზდი რა. როგორ შეიძლება ეს? არ გაპატიებთ ეს ცოტა ამას. არ გაპატიებთ არასდროს გაპატიებთ ასე ცილ აი ტაქში ტყავ თუ აი ასრებული ტყავ აი ასრებული ნუ გაბრაზდი ეხლა. გურამ რეკლამაზე გავიდეთ რა. გავუშვი რეკლამა რა. იმდენი ვილაპარაკეთ ეხლა დათო ამ იმას რა ქვია მოწევას და მართლა უმეწე ერთი რო არ ერთი შპატოკი რო არ დავარტყე ეხლა მე ერთი ორ ლაპაზე გავგიჟდები მართლა. გავაბე. მოვიყიდე ერთი თორემ არ რა აღარ აღარ გურამ ერთი ერთი რეკლამა გავუშვი მე. რა გინდა კაცო ვერ გავიგე. რას აკეთებ რა ხდება კაცო? რას აკეთებ? რა გინდა? ერთში არა მიპასუხე ჩქუ რა ხდა? პასუხისმგებლობას აკეთებ რა მის ხარ? არ ვჭირდება რას აკეთებ? შენ თვითონ ლაპარაკობ, მარიხუანას იგივეს აკეთებ შენ თვითონ. მე არა, რას გეკაცო რა პიტა? რას გე რა პიტა? არ მიგეშ ჩქუ არა გახაფლე და შემოაპირე მაგალითად ეს მაგალითი უნდა იყო ხალხის და რას აკეთებ? არ ცოტა დამოყარება დაკარგე. რას გე რა პიტა? აბა ეს მე შენ შეგ შენ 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 არ გამოდიხარ დაიჟები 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 აი ესე შენ დაშალე ერთი წიგნი არ გამოტან. არ გამოტან.